აქა ჩამოდი. ყოჩა ბორგი. ხა მომინდა რომ თაბიზეც ვსადო იგივე. თაბი, მოდი. მოდი თაბი. ყოჩა თაბი. ეს რაღაც უფრო მოტივირებული ვით არის, ხო? ნიქსი, შენ ხო გაიარე წეღან. მიდი. ყოჩა თაბი, ყოჩა. ყოჩა გოგო რა კარგი. აბა ნახოთ. ყოჩა თაბი. ამოდი, ამოდი. მოდი გოგო, მოდი. რა ნაზია ეს. წამოთაბი. ყოჩა ღარიჩქარო არა. მიდი. ყოჩა თაბი. მიდი. იდეას ვერ ხვდება. მოდი დიმუ ცადო. დიმუ. დიმუ არის ჩვენს ოთხფეხების ოჯახში ყველაზე მუცელა. აბა. და ყველაზე აფერისტი, უნდა რომ ისე მიიღოს. დიმუ ჩამო. აბა ნახოთ. ყოჩა. საჭმლისთვის თავს გაწირავს ეს. ყოჩა. ითი დიმუ. წინა ვიდეოში მე თქვენ რომ სპორტულები არიან მეთქი, რა არის ეს დიმუ? მიდი. ეს არის ლოქო. ბორგირ, მოდი ბორგირი ვსადოთ უცბად. მიდი ჩემი ნიჭიერი ბიჭი, მიდი. ყოჩა, ნელა, აი ესე. მიდი, ადი, ადი. ადი, აი ესე, ყოჩა. ადგიბერ. აჰა, ყოჩა. ნელა. ნელა, ამოდი, ნელა. მომუდი. ეს ნიჭიერი მყავს. ცოტა მართალია, ცოტა მოუხერხებელია, მაგრამ ამოდი. ნელა, ყოჩა, მაგარი ბიჭი ხარ. აქაც ამოდი. აქაც ამოდი. ყოჩა, ბორგი, ამოდი, ამოდი. ამოდი, ამოდი. ყოჩა, აი ეს ნათი ამოდგი ბიჭო, რა დაგემართა. არ წახვიდი, არ აქ, ხო, არ წახვიდი. ყოჩა, აი. აი. თავგასებულს გამოესდი ისე კითი რამეები, ოღონდ ვარჯიში უნდა. ჩვენ დავიწყებთ და აუცილებლად გაჩვენებთ ვარჯიშების ვიდეოებს. წამოიხლა. აი. დაგვაფოლოვეთ.